Hello. Hello. Pleasure to see you. How are you? How are you? I'm good. How are you? Nice to meet you. Which also witnesses of a serious intention to become a member of NATO šalių santykius gynybose. Ir mus labai tikimės, kad tai nepakeis, labiau, kad Lietuva vakar pradėjo pirmininkauti. Once more, I would like to welcome Minister of the Academy, who is responsible for the academic studies of this partisan movement. And I would like to welcome Minister and the Academy of Lithuania. Litvis tavdacius amministrotan, mowatzaret khele kidev. Parto თანამშრომლობის შეთანხმებას, რომელიც საშუალებას მოგცემს კიდევ უფრო გავაღრმავოთ თავდაცვის სფეროში ჩვენი თანამშრომლობა. ძალიან მნიშვნელოვანია, ახლა ვიმყოფებით თავდაცვის აკადემიაში, ჩვენი სამხედროები აგრძელებენ სწავლას ლიტვის ამ ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ სამხედრო სასწავლებელში. ასევე ჰქონდა ძალიან საინტერესო საუბარი ენერგოუსაფრთხოებაზე. ნატოს ცენტრია ჩამოყალიბებული, რომლის ნაწილი ალბათ უახლოეს მომავალში საქართველოს გახდება. თქვენ ძალიან მრავალმხრივად ვავითარებთ ჩვენს სამხედრო თანამშრომლობას და ამასთან ერთად დღეს ჰქონდა არაჩვეულებრივი შეხვედრა პარლამენტში, თავდაცვის და უშრობის კომიტეტში, პარლამენტარებთან, ჩვენ მეგობრებთან, რომლებიც ძალიან აქტიურად უჭერენ და დაუჭერენ მომავალშიც ჩვენს ნატოში სრულ ინტეგრაციას მხარს. გვექნება საშუალება ასევე შევხვდეთ თავდაც საგარეო საქმეთა მინისტრს და მივიღოთ მონაწილეობა აღმოსავლეთის პარტნიორობის დიდ კონფერენციაში, რომელიც პრაქტიკულად მოსამზადებელი ეტაპია ვილნიუსის სამიტისთვის.